მოგესალმებით, თქვენ უყურებთ თავისუფალ ტრიბუნას მეორე არხის პირდაპირ ეთერში. ჩვენი დღევანდელი გადაცემა ეთმობა საქართველოს რესპუბლიკურ პარტიას და ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილის სტუმარი იქნება საგაროჯოს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ქართული ოცნებიდან თამარ ხიდაშელი. გადაცემის მეორე ნაწილში ჩვენი სტუმარი იქნება საკრებულოს ფრაქცია ქართული ოცნება რესპუბლიკელების წევრი, საქართველოს რესპუბლიკური პარტიის სარევიზიო კომისიის თავმჯდომარე ტრისტან ჯინჭარაძე. მოგესალმებით, ქალბატონო თამარ, მადლობთ ჩვენთან სტუდიაში მოგწერით. ძალიან დიდი მადლობა ეთერის დათმობისთვის. მადლობთ თქვენ საგარეჯოს იყრით კენჩ საპირებ მაჟორიტარ დეპუტატობას, თუ დაიწყო უკვე თქვენი წინასაარჩევნო შეხვედრები მოსახლეობასთან და რა პრიორიტეტებზე იქნება აგებული თქვენი პროგრამა? რა ხანია ჩემი საარჩევნო შეხვედრები? წინასაარჩევნო კამპანია დაიწყო უკვე სექტემბრის თვიდან. მე მქონდა შეხვედრა პრაქტიკულად ყველა ქართულ და აზერბაიჯანულ სოფელში, ანუ შეხვედრების პირველი რაუნდი დავამთავრე. მქონდა გასაუბრებები ფაქტიურად ყველა მიზნობრივ ჯგუფთან და გამოიკვეთა ის პრობლემური საკითხები, რომელიც საგარეჯოს მოსახლეობას ყველაზე მეტად აწუხებს. რაც შეეხება ჩემს საარჩევნო პროგრამას, თქვენით რომ ეს შუალედური არჩევნებია, საგარეჯოს მოსახლეობა ირჩევს პარლამენტის გამოკლებულ წევრს, მხოლოდ ერთი წელია დარჩენილი ამ ციკლის დამთავრებამდე. შესაბამისად, ჩემი საარჩევნო პროგრამა იქნება ქართული ოცნების იმ პროგრამის გაგრძელება, რითაც ქართული ოცნების კოალიცია ხელისუფლებაში მოვიდა 2012 წელს. და ჩემის მხრივ, ჩემი წარსული გამოცდილებიდან გამომდინარე, მე იურისტი ვარ, ადამიანის უფლებების დაცვის მიმართულებით მუშაობდი მრავალი წლის განმავლობაში არასამთავრობო ორგანიზაციებში და საერთაშორისო ორგანიზაციებში და ჩემი მთავარი დაპირება იმის გარდა, რომ დავეხმარები საგარეჯოელებს ყოველდღიური პრობლემების მოგვარებაში, იქნება ეს შუამდგომლობის გზით, თუ ლობირების, თუ მონიტორინგის გზით, ასევე იქნება მე ვიქნები თითოეული საგარეჯოელის უფლებების დამცველი პარლამენტში სადეპუტატო უფლებამოსილების ფარგლებში. თქვენ აქტიურად ხვდებით მოსახლეობას, რა პრობლემების გამოყოფა შეგიძლიათ, ანუ ყველაზე მეტად რა პრობლემების წინაშე არიან დღეს ისინი და თქვენი როგორც მომავალი დეპუტატის დაუშვათ ხედვები როგორი არის ამ პრობლემების გადაჭრის კუთხით? იცით რომ რთველის პერიოდია კახეთში, ყველაზე სერიოზული პრობლემა, რასაც მოსახლეობა პრობლემად ასახელებდა, განსაკუთრებით ქართულ სოფლებში, ეს იყო ყურძნის ფასთან და ყურძნის ჩაბარებასთან დაკავშირებული პრობლემები, თუმცა იმ პოზიციას, რომელიც სახელმწიფოს ჰქონდა, მოსახლეობა მეტნაკლებად გაგებით ხვდებოდა, რომ სახელმწიფო აგრძელებს სუბსიდირებას ამ მიმართულებით, არ დარჩება ყურძენი ჩაუბარებელი და სახელმწიფო ცდილობს ყველანაირად, რომ ამ პროცესის რეგულირება მოახდინოს, ისე რომ გლეხები არ დარჩა ჩნენ, ასე ვთქვათ, შემოსავლის გარეშე. სხვა პრობლემები, რომელზეც მოსახლეობა ძირითადად აპელირებს, ეს არის ადგილობრივი მნიშვნელობის პრობლემები, რომელიც ადგილობრივი თვითმმართველობის კომპეტენციაში შედის და ადგილობრივმა თვითმმართველობამ უნდა დაარეგულიროს წესით. ეს არის წყალთან დაკავშირებული პრობლემები, ეს არის ზოგიერთ სოფელში გაზიფიცირების პრობლემა, ეს არის ასევე გზების, შიდა გზების მოწესრიგების პრობლემა. აი ეს სამი ძირითადი საკითხია, რომელზეც მოსახლეობა ყურადღებას ამახვილებს. საგარეჯოს ბიუჯეტის სამწუხაროდ არ არის ძალიან დიდი, ჩვენ ვიცით რომ თვითონ სახელმწიფო ბიუჯეტის მოცულობიდან გამომდინარე, ჩემი მთავარი დაპირება იქნება რომ მე უნდა ვეცადო რომ ცენტრალური ბიუჯეტიდან მეტი ტრანსფერები წამოვიდეს საგარეჯოს მიმართულებით იმისთვის რომ მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტები განხორციელდეს. თუმცა სახელმწიფო ისედაც გეგმავს მომავალ წელს 2016 წელს მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელებას, თუ დამატებით შევძლებთ რამეს, ამასაც რა თქმა უნდა მაქსიმალურ ძალისხმევას მოვახმარო რომ დამატებით იქნება ეს საბიუჯეტო სახსრების მოზიდვა თუ დონორების ყურადღების მოზიდვა საგარეჯოსკენ. ბოლო დროს ჩვენ გვესმის და ვხედავთ ზოგადად საქართველოს სხვადასხვა რეგიონების მოსახლეობის კომენტარებს, მათ შორის საგარეჯოს მოსახლეობისას, რომლებიც აცხადებენ რომ წინა დეპუტატი თინა ხიდაშელი ერთგვარად არ აქცევდა მათ სათანადო ყურადღებას. თქვენი დეპუტატობის შემთხვევაში აძლევთ თუ არა გარანტიას მოსახლეობას რომ ისინი არ დარჩებიან უყურადღებოდ და ზოგადად აი ამ კომენტარებზე თქვენ რა პოზიცია გაქვთ და რა კომენტარს გააკეთებდით აი ამ ტიპის განცხადებას? მე ცოტა გაზვიადებულად მეჩვენება მსგავსი ტიპის კომენტარები და არ დაგეთანხმებით ამ შეფასებაში, რომ თინა ხიდაშელის საქმიანობას არაფასებენ დადებითად. კვირის პალიტრის გამოკითხვის მიხედვით თინა ხიდაშელი მიჩნეულია ყველაზე გავლენიან პოლიტიკოსად. მარტო ერთი მიღწევა რომ დავასახელოთ, რომ საბავშვო ბაღებში უფასო არის ბავშვის მიყვანა, ეს თინა ხიდაშელის დამსახურება, ესეც საკმარისი იქნებოდა, მე მგონი, ამისი სამწლიანი მაჟორიტარობის შესაფასებლად.
თუმცა ის რაც შეეხება მე როგორი დეპუტატი ვიქნები ყველა შეხვედრაზე ამაზე ვამახვილებ ყურადღებას რომ მე ვიქნები მაქსიმალურად ერთ-ერთი ყველაზე უფრო ყურადღებიანი მაჟორიტარი დეპუტატი. საერთოდ მაჟორიტარი დეპუტატების ხვედრი საკმაოდ მძიმე არის, იმიტომ რომ ერთის მხრივ მას კონკრეტული რეგიონი ირჩევს და მეორის მხრივ საქართველოს კონსტიტუციის მიხედვით იქნება ეს მაჟორიტარი თუ პროპორციული სიით არჩეული დეპუტატი არის მთელი საქართველოს წარმომადგენელი. ასე რომ მხოლოდ საგარეჯოს მოსახლეობის ინტერესების დაცვაზე ან კონკრეტული რაიონის ინტერესების დაცვაზე მაჟორიტარმა არ უნდა იზრუნოს, ის არის მთელი საქართველოს წარმომადგენელი და საერთო სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის მქონე პროექტებზე და კანონმდებლობაზე უნდა იმუშაოს. როგორც თავიდანვე აღნიშნე და საზოგადოებამაც იცის, მე მაქვს კონკრეტული გამოცდილება ადამიანის უფლებების დაცვის მიმართულებით და ვფიქრობ, რომ ამ კუთხით უნდა ჩავერთო და სერიოზული სამუშაო უნდა გავწიო, ამიტომ რომ ძალიან ბევრი პრობლემური მიმართულებაა. ცალკეული სამინისტროები, არასამთავრობო ორგანიზაციები, ცალკეულ საკანონმდებლო წინადადებებზე მუშაობენ, სადრომთა მომზადებაში სხვა მანდატით მე თვითონაც ვიყავი ჩართული და ამ კანონ პროექტების პარლამენტში მოხვედრის შემთხვევაში და ისინი აუცილებლად მოხვდება, ეს ეხება ქალთა შრომით უფლებებს, დამოუკიდებელი საგამოძიებო მექანიზმის შექმნას, სახალხო დამცველის მანდატის გაძლიერებას. აი ეს კონკრეტული რამდენიმე მაგალითს ჩამოვთვალოთ. ამ კანონ პროექტების, ასე ვთქვათ, საბოლოო სახის მიცემაში, კანონის სახის მიცემაში მე ვიქნები ძალიან აქტიურად ჩართული. ბუნებრივია, აუცილებლად უნდა გითხოთ თქვენს კონკურენტებს, ვინაიდან რამდენიმე თვის წინ ვრცელდებოდა საკმაოდ გაუგებარი ინფორმაცია, თითქოს ქართული ოცნება მხარს უჭერს ადგილობრივ არჩევნებში ირმა ინაშვილის კანდიდატურას. ამასთან დაკავშირებით თქვენ გამართეთ ბრიფინგი და აცხადებთ, რომ ირმა ინაშვილს შეყავს შეცდომაში მოსახლეობა. რატომ შეიქმნა აი ეს პრობლემა და რეალურად რომ აუხსნათ კიდევ ერთხელ შევახსენოთ მაყურებელს, რა არის სინამდვილეში? ხო, პირველ დავაზუსტებ, რომ მე ბრიფინგი არ გამიმართავს ამ საკითხთან დაკავშირებით. კოალიცია ქართულმა ოცნებამ გაავრცელა განცხადება. ირმა ინაშვილმა დიდი ხანია რაც კამპანია დაიწყო, მას არ ვიცი მე არ მომისმენია პირდაპირ აცხადებდა თუ არა, მაგრამ ადგილზე ძალიან ბევრი ინფორმაცია მოვიდა ბევრი წყაროდან, რომ ის აპელირებდა და ან მისი მომხრეები ხაზს უსვამდნენ იმას, რომ სწორედ ის იყო კოალიცია ქართული ოცნების კანდიდატი. რა თქმა უნდა, ეს არ შეესაბამება სიმართლეს. ამაზე მოწმობს და ჩემი წარდგენა ის, რომ ჩემ წინასაარჩევნო კამპანიაში მონაწილეობენ უშუალოდ პარტიის წარმომადგენელი მინისტრები, ასევე მთელი ასე ვთქვათ მინისტრთა კაბინეტი, პარლამენტის წევრები. ეს ინფორმაცია, როგორც გითხარით, ალბათ ირმა ინაშვილს აწყობდა მსგავსი ტიპის ინფორმაციის გავრცელება, მაგრამ ეს ინფორმაცია უკვე დღეს, ასე ვთქვათ, ეს საკითხი დღის წესრიგში უკვე აღარ დგას, საკმაო ხანია მოხსნილი არის. და ამ საკითხს, რა თქმა უნდა, პრობლემა არ განვიხილავ. დღეს ჩემს წინასაარჩევნო კამპანიას შემოუერთ და ბატონი დავით სერგენკო, ჯანდაცვის მინისტრი, დღეს მქონდა ექიმებთან შეხვედრა, საგარეჯოს ექიმებთან შეხვედრა. ხოთა შორის ძალიან ცუდი ინციდენტი მოხდა, ამასაც შეიძლება საზოგადოების ინფორმირება. ქალბატონი ირმა ინაშვილი შეეცადა ჩვენი შეხვედრის ჩაშლას, რაც ძალიან სამწუხაროა. ეს მის, ასე ვთქვათ, პოლიტიკურ კულტურას ნამდვილად კარგად არ ახასიათებს და კარგად არ მეტყველებს, მაგრამ ჩვენ შეხვედრა მაინც მოვახერხეთ, საკმაოდ წარმატებულად დამთავრება ამ შეხვედრის და პრინციპში მეც კმაყოფილი ვარ და მინისტრიც და ვფიქრობ, რომ შეხვედრის მონაწილეებიც კმაყოფილები დარჩნენ ამ შეხვედრით. როგორც ვიცით, თქვენ ასევე აქტიურად ხვდებით იქ ჩასახლებული ეროვნული უმცირესობების წარმომადგენლებსაც. თქვენ როგორც ადამიანს, რომელსაც აქვს გამოცდილება ადამიანების უფლებების დაცვაში, როგორ მიგაჩნიათ მათი პრობლემების გადაწყვეტა თქვენი მხრიდან, როგორც მაჟორიტარი დეპუტატის მხრიდან? მთავარი პრობლემა, რაზეც ეთნიკური აზერბაიჯანული თემის წარმომადგენლები აპელირებენ, ასევე არის დაკავშირებული, ასევე არის ადგილობრივი პრობლემები. იგივე პრობლემები აწუხებს რაც ქართულ მოსახლეობას: გზა, წყალი, გაზიფიცირების ბოლომდე მიყვანა. რა თქმა უნდა, ამ პრობლემების მოგვარებაში მე ჩემ როლს უხედავ, იქნება ეს მშუამდგომლობა ცენტრალურ ხელისუფლებასთან თუ ადგილობრივ თვითმმართველობასთან. ოდნავ სპეციფიური პრობლემებიც აქვთ მათ, მიწის დაკანონებასთან დაკავშირებული პრობლემები, და შევპირდი, რომ ეკონომიკის სამინისტროსთან ამ საკითხს გავარკვევ და მათ ბოლომდე ინფორმირებას მოვახდენ, შეძლებენ თუ არა მიწის დაკანონებას. რა თქმა უნდა, აზერბაიჯანული თემისთვის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის ინტეგრაციის პრობლემა. ამიტომ განათლების მიმართულებას მე ვფიქრობ, რომ ძალიან დიდი ყურადღება უნდა მიექცეს. ლამბალოში შენდება ძალიან დიდი სკოლა და ამ სკოლის მშენებლობა მე და განათლების მინისტრმა დავათვალიერეთ. მე ვფიქრობ, ეს იქნება, ეს არის ერთი წინ გადადგმული ნაბიჯი ეროვნული მცირესობის ინტეგრაციის კუთხით, მაგრამ განათლების მიმართულებით ძალიან ბევრია სამუშაო და აზერ
აზერბაიჯანულ თემში ასევე ბევრია სამუშაო ჩემი აზრით ქალთა როლის გაძლიერებაზე და მე დონორი ორგანიზაციების დახმარებით პატარა პროექტების განხორციელებას გეგმავ, რომელიც ხელშეუწყობს აზერბაიჯანულ თემში ქალთა გაძლიერებას, გადაწყვეტილების მიღების პროცესში და საზოგადოებრივ ცხოვრებაში. ახალგაზრდობაზე თუ შეგვიძლია ჩვენ ვისაუბროთ, იმიტომ რომ ზოგადად ქართულ მოცემებმა ერთ-ერთ პრიორიტეტად სწორედ ახალგაზრდების ხელშეწყობა რეგიონებში დაასახელა, ამ მიმართულებით თუ გეკნებათ რაიმე ინიციატივები? Ეცეთ რა, ჯანდაცვის სამინისტრო ახორციელებს ძალიან საინტერესო პროექტს, პროექტი, რომელიც მიზნად ისახავს შრომის ბაზრის კვლევას და ერთის მხრივ დამსაქმებლების და მეორე მხრივ დამსაქმებლების და სამუშაოს მაძიებლების ერთმანეთთან დაკავშირებას. მე ვფიქრობ, რომ საგარეჯოს ახალგაზრდობისთვისაც ამ პროექტის შედეგების სწორად მიწოდება იქნება ძალიან საინტერესო იმისთვის, რომ ხელი შეუწყოთ მათ დასაქმებას. იმიტომ რომ დასაქმება არის, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი მთავარი პრობლემა, რომელიც ისევე როგორც საქართველოში მაცხოვრებელ ნებისმიერ ადამიანს, ასევე საგარეჯოს მოსახლეობასაც ძალიან აწუხებს. არასაპარლამენტო და საპარლამენტო ოპოზიციის ნაწილი უცხადებს ბოიკოტს შუალედურ არჩევნებს. მათი განცხადებით ეს არჩევნები არის არალეგიტიმური, არაკონსტიტუციური და ასე შემდეგ. თქვენ როგორ შეაფასებდით მათი მხრიდან ესეთ გადაწყვეტილებას? რა თქმა უნდა, არასერიოზულად ვაფასებ ამ გადაწყვეტილებას. მე ვფიქრობ, რომ თითოეულმა პოლიტიკურმა ძალამ, რომელსაც ამბიცია აქვს პოლიტიკურ ცხოვრებაში აქტიური მონაწილეობა მიიღოს, არ უნდა გამოუცხადოს ბოიკოტს არჩევნები, იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი საშუალება, რომ პოლიტიკურ ცხოვრებაზე სერიოზული ზეგავლენა მოახდინონ, ასე რომ მათ გადაწყვეტილებას მე ეს მათი გადაწყვეტილება, ასე ვთქვათ, თავად განსაზღვრეს, რომ ასეთი უნდა ყოფილიყო მათი დამოკიდებულება შუალედური არჩევნების მიმართ, მე არ ვფიქრობ, რომ ეს სწორი პოზიცია. რაც შეეხება არაკონსტიტუციურობისაკენ, ასევე არ ვიზიარებ იმ მოსაზრებას, რომ ეს შუალედური არჩევნები არაკონსტიტუციური არის, იმიტომ რომ საკონსტიტუციო სასამართლოს არ უთქვია, რომ 2012 წელს მაჟორიტარული სისტემით არჩეული დეპუტატები არაკონსტიტუციურად იქნენ არჩეული, ან მათი მანდატები უნდა გაუქმებულიყო. საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებაში ეს არ წერია და ეს შუალედური არჩევნები არის სწორედ 2012 წელს ჩატარებული არჩევნების დროს არჩეული დეპუტატის ასე გამოთავისუფლებული ადგილის შესავსებად ჩატარებული არჩევნები. ასე რომ მე არ ვფიქრობ, რომ ამ კონკრეტულ შუალედურ არჩევნებს ეხება ეს გადაწყვეტილება. ძალიან ცუდი იყო, რომ საკონსტიტუციო სასამართლომ სწორ განმარტება არ გააკეთა შუალედურ არჩევნებთან დაკავშირებით და ასე ვთქვათ, ასეთი ასე ვთქვათ პრობლემის წინაშე დაგვტოვა, მაგრამ ჩემი პირადი მოსაზრება თუ გაინტერესებთ, როგორც იურისტის, მე არ ვთვლი, რომ ეს არჩევნები არაკონსტიტუციურია. და სანამ დაგემშვიდობებოდეთ, თქვენ გაქვთ საშუალება, რომ მიმართოთ თქვენ სამომრჩეველ საგარეჯოს მოსახლეობას, რატომ უნდა მოვიდნენ ისინი არჩევნებზე და დაუჭერონ მხარი თქვენს კანდიდატურას? ძალიან დიდი მადლობა ამ საშუალების მოცემისთვის. მე ყველა შეხვედრაზე ვამახვილებ ყურადღებას იმაზე, თუ რატომ უნდა პირველი, უპირველეს ყოვლისა, რატომ არის მნიშვნელოვანი არჩევნებზე მისვლა, იმიტომ რომ ეს არის ამომრჩევლის ხელში ყველაზე უფრო პირდაპირი საშუალება, რომ თავად გადაწყვიტოს თავისი მომავალი. თვითონ მიიღოს მონაწილეობა ქვეყნის მშენებლობაში და იმის გადაწყვეტაში, თუ ვის უნდა ანდოს, ასე ვთქვათ, კონკრეტული გადაწყვეტილებების მიღება მისი სახელით. ასე რომ მე ვფიქრობ, რომ ჩვენი მომავალი ჩვენს ხელში არის და ეს საქართველოს საგარეჯოს ამომრჩეველმა ძალიან კარგად უნდა გააცნობიეროს. გარდა ამისა, ეს არის ძალიან სერიოზული არჩევნები იმ გაგებით, რომ ეს არის კონკურენცია იდეოლოგიებს შორის, ეს იდეოლოგიების ჭიდილი თავიდანვე ასე შეფასდა. ერთის მხრივ, ერთ მხარეს არის პოლიტიკური კოალიცია, ძალიან მკაფიო და თანმიმდევრული დღის წესრიგით, ძალიან მკაფიო და თანმიმდევრული ღირებულებათა სისტემით, რომელიც არის საქართველოს ევროპული არჩევანი, და მეორეს მხრივ არის პოლიტიკური ძალა, საკმაოდ გაურკვეველი და ბუნდოვანი დღის წესრიგით და ძალიან ბუნდოვანი საგარეო თუ შიდაპოლიტიკური, ესე ვთქვათ, ხედვებით. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ 2015 ეს არჩევნები, შუალედური არჩევნები არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი. თითოეულ საგარეჯოელს მინდა მოუწოდო, მოვიდეს 31 ოქტომბერს და კიდევ ერთხელ მისცეს ხმა კოალიცია ქართულ ოცნებას, კოალიცია ქართული ოცნების კანდიდატს, იმ პოლიტიკური ძალის კანდიდატს, რომელმაც 3 წლის განმავლობაში დაადასტურა, დაამტკიცა, რომ მას შეუძლია კონკრეტული საქმის კეთება და მას აქვს თანმიმდევრული პოლიტიკა როგორც ქვეყნის გარეთ, ასევე ქვეყნის შიგნით, და მისი მთავარი პრიორიტეტი არის ადამიანი. და არ განგარმავცოთ იმას, რაზეც საუბრობ ხოლმე, იმ პროექტებში, იმ რეფორმებში, რაც ამ 3 წლის განმავლობაში განხორციელდა, ჯანდაცვა იქნება სოფლის მეურნეობა თუ განათლება, ეს პრიორიტეტები ნამდვილად ჩანს. ასე რომ ყველა საგარეჯოს კიდევ ერთხელ მოუწოდებ, რომ 31 ოქტომბერს ხმა მისცეს კოალიცია ქართული ოცნების კანდიდატს. მადლობა გიხდით ჩვენთან მოერთანებისთვის, წარმატებას გისურვებთ. ძალიან დიდი მადლობა თქვენს.